ეს ისაკრებულო ლაგუნა ვერეს ტერიტორიაზე ორი ცათამბჯენის მშენებლობის საკითხზე მსჯელობს. გასართობი ღონისძიებები საახალწლო სოფლის ტერიტორიაზე. მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა 11-ზე. საქართველო ევროკავშირის კანდიდატ ქვეყნებს შორის ლიდერია ბევრ პარამეტრში, კანონის უზენაესობიდან ეკონომიკურ თავისუფლებამდე. ამის შესახებ პარლამენტის თავმჯდომარე სოციალურ ქსელში წერს. შალვა პაპუაშვილის შეფასებით, ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი სრულად დამსახურებაზე რომ ყოფილიყო დაფუძნებული, გაწევრიანებაზე მოლაპარაკებები უკვე უნდა დაწყებულიყო. საქართველო ბევრ პარამეტრში ევროკავშირის კანდიდატებში ლიდერია კანონის უზენაესობიდან ეკონომიკურ თავისუფლებამდე. გარდა ძლიერი დემოკრატიისა, ეფექტიანად მოქმედი ინსტიტუტებისა და მყარი საკანონმდებლობაზისა, საქართველოს სწრაფად აუმჯობესებს ეკონომიკურ მაჩვენებლებს. მთლიანი შიდა პროდუქტით ერთ სულ მოსახლეზე ჩვენ მეოთხე ადგილზე ვართ 9 კანდიდატ ქვეყანას შორის. ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი სრულად დამსახურებაზე რომ ყოფილიყო დაფუძნებული, ევროკავშირის გაწევრიანების მოლაპარაკებები ამ დროისთვის უკვე უნდა დაწყებულიყო. თბილისის საკრებულო ლაგუნა ვერეს ტერიტორიაზე ორი ცათამბჯენის მშენებლობის საკითხზე მსჯელობს. საკრებულომ დასკვნა უნდა მიიღოს. ოპოზიცია თბილისის ცენტრში 40 და 52 სართულიანი შენობების აგებას ეწინააღმდეგება. მართალ გუნჩი კი მიიჩნევენ, რომ ოპონენტები ორმაგი სტანდარტებით მოქმედებენ და ამტკიცებენ, რომ პროექტის ფარგლებში ლაგუნა ვერეს ისტორიული შენობის შენარჩუნება მოხერხდება. ეს არის ქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. სრულ შესაბამისობაში გენერალურ გეგმასთან და რა თქმა უნდა, არანაირ საფრთხეებზე საუბარი არ შეიძლება იყოს და ვერ იქნება. ოპოზიციის მხრიდან ეს არის პოლიტიკური დღისწესრიგი და ყოველთვის ისინი ამა თუ იმ გადაწყვეტილებას აფასებენ მესაკუთრით სახელი და გვარებით. შესაბამისად, ჩვენ სრული პასუხისგებლობით ვაცხადებთ და რა თქმა უნდა ჩვენ ვიღებთ პასუხისგებლობაზე ზოგადად ქალაქის განვითარებაზე და მიგვეჩნია რომ ქალაქი აუცილებლად უნდა განვითარდეს და განვითარდება და ამგვარი ინვესტიციები და ამგვარი საინვესტიციო პროექტები რა თქმა უნდა ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი და შესაბამისად გადაწყვეტილებაც იქნება დადებითი. ამ პროექტს ექნება ძალიან დიდი გავლენა, პოზიტიური გავლენა ქალაქის განვითარებაზე. თავისთავად ხადია ყველა ის დოკუმენტი, რომელიც აუცილებელია იმისათვის, რომ მსგავსი მასშტაბის პროექტი განვითარდეს და ჩამოყალიბდეს. ყველა ეს დოკუმენტაცია წარმოდგენილია. ჩვენ ამ პროექტს უკვე ძალიან დიდი ხანია გავდივართ. მნიშვნელოვანი ცვლილებები შევიდა მასში, მათ შორის ისტორიული კონკრეტული ისტორიული შენობების შენარჩუნების თვალსაზრისით და შესაბამისად გონია რომ ეს არის საუკეთესო ვარიანტი განვითარების ამ არეალის და ვფიქრობ რომ ქალაქს უახლოეს მომავალში ძალიან კარგი ახალი სივრცე შეემატება. მამუკა ხაზარაძე ნიკა მელიასთან თანამშრომლობას აანონსებს. თავად მელია ამდრომდე დუმს. როგორი მომავალი შეიძლება ჰქონდეს ხაზარაძე მელიას თანამშრომლობას, შეფასებები კეთდება მართლ პარტიაში. სახელისუფლებო გუნდში ამბობენ, რომ მელიას და ლელოს გაერთიანება მოულოდნელი არ იქნება და ეს კიდევ ერთხელ დაადასტურებს, რომ მათთვის მთავარი პოლიტიკური მიზნებია და არა ღირებულებები. ხაზარაძეს და მელიას ისეთივე მომავალი ექნებათ ბრჭყალებში, როგორი მომავალიც რაღაცნაირად აქვთ ვაშაძესა და ხაბეიშვილს. ამიტომ ეს ადამიანები ერთმანეთისგან დიდად არაფრითარ გამოირჩევიან სინამდვილეში, ამიტომ რაც უფრო ერთად დაჯგუფდებიან, მით უკეთესი იქნება, ვინაიდან ამ ურჩევებს გაუმარტივდება მათ საწინააღმდეგოდ გადაწყვეტილების მიღება. რაც უფრო ახლოვდება 2024 წლის არჩევნები, დავინახავთ, როგორ აიზილებიან ერთმანეთში პოლიტიკური პარტიები. პრინციპში ლელოს და ნიკა მელიას გაერთიანება არავის არ გაუკურდება, იმიტომ რომ მაშინაც კი როცა ნიკა მელია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე იყო, ძალიან კაფიოდ გამოხატული სიმპათიები ჰქონდა ლელოს, თუმცა ამ ყოლაფრის მიუხედავად ბატონი მამუკა ხაზარაძე უარყოფდა რაიმე კავშირს ნაციონალურ მოძრაობასთან. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ მათ შორის არ არსებობს არც წითელი ხაზები, არც რაღაცა ღირებულებებს და რაღაც პრინციპებს შორის სხვაობა. მათთვის ერთადერთი მნიშვნელოვანი არის პოლიტიკური მიზნები. კეკულცობენ ჩემი კოლეგები, ფაქტობრივად ყველა ხვდება რომ გაერთიანება საჭიროა, მაგრამ ვერ ბედავენ, იმიტომ რომ ზოგს მიაჩნია რომ სისუსტეს ვიღაცას უბრალოდ ვაჭრობს და მეტი ფული უნდა, ვიღაცას მეტი ადგილი სიაში და რადგან არავის არ აქვს რაიმე იდეოლოგია, რომელიც შეიძლება იყოს ამათ გამაერთიანებელი. ფაქტობრივად ეს ვაჭრობა უსაშუალოდ გრძელდება, ნდობა არ ჩდება და ამიტომ ვერ ხედავთ რეალურ გაერთიანებებს ამ მომენტამდე.
Opozițiuri partii bisează zlogarte ane bisăcăt xpartea cartul ioțnebis generaluri divani de dedakalakis meri medilaivși gamoeh maura. Caha galatiz gansxade bit opozițiuri partii bis gaerte ane bit tu dășli taraperișei sureba cartul ioțnebas ki didi șansi aksorete sot zdaotxie constituțiuri umralui sobit mauides xeli suplebash. Politicul partiei scot neșegni. Aranairi gaerte ane bit dășle bit mierte bit moerte bit. Veraperi verșeit suleba. Cartul ioțneba aris izzala. Romelsats udidesi șansi aqs konstitutsiuri umravlesobit movides 2024 cels khelisuflebashi. Is rom vigatsa dges lelo gaxta romelis natsi iqo tavisi somkhedvelobit china arsit vizualuradats natsi iqo lelo gaxta mere vigatsa gaxaria gaxta araperi ari tsuleba amit. Arape ertni aria erti patroni qaut rasats etqvian imas gaaketeben Im interes gatareben, ara kveqnis da arasamshobulos interes, man taviantii interesebi aqt. Sabamisad aranairi shansi ara aqt mat archevnebshi, chven ratkoma unda khizlat unda viqot, ar ipikros vinem rom dges rom kandidatis statusi miviget amit damtavrda da shemotevebi ar ikneba, ratkoma unda zalyan didia albatoba imis rom Tvoat sa arčevno, tarvici arčevnebi miaban tvoat Europastan molaparakebebis gaxnis temas. Sheidleba gamovidnen da tvoan ro arasamartlianat chatarda arčevnebi, da ase shemdeg, ase shemdeg. Ხალხის ძალა ნაციონალური მოძრაობის გასამართლებას ითხოვს საზოგადოებრივ მოძრაობაში მიაჩნიათ, რომ ამ პარტიამ საკუთარ ქმედებებზე პასუხი არა მხოლოდ პოლიტიკურად სამართლებრივადაც უნდა ააგოს. ხალხის ძალა აქცენტს 2008 წლის ომის დროს მიღებულ გადაწყვეტილებებზე, ასევე ევროსაბჭოს რეზოლუციაზე აკეთებს. ხალხის ძალის გადაწყვეტილებაზე სოზარ სუბარმა იმედი ლაივში ისაუბრა. რა დანაშაული აქვს მოლდოვის წინაშე ეს არის? ეს არის ძალიან სწორი გადაწყვეტილება და ეს აუცილებლად არის გასაკეთებელი. Მე დარწმუნებული ვარ იმაშიც, რომ ნაციონალურ მოძრაობას მართლა პოლიტიკურ პასუხს გასცემს 2024 წლის ოქტომბრის არჩევნებზე ქართველი ხალხი კიდევ ერთხელ და გაცილებით უკაცრად ვიდრე აქამდე, მაგრამ სამართლებრივი აკრძალვაც არის აუცილებლად გასაკეთებელი. გასამართლება უფრო სწორად და აკრძალვა მოხდება ამას თუ რა მოხდება ამას ჩვენ ყველანი დავინახავთ. დღეს ხათაშორის მოვისმინე ჩვენს ინიციატივასთან დაკავშირებით ნაციონალური მოძრაობის ლიდერების ასეთი განცხადებები, რომ ჩვენ სამშობლოს რო ვიცავდით, ამიტომ გვიპირებენ გასამართლებას და სამშობლოს რო ვიცავდნენ კი არა, ზუსტად სამშობლო რომ მტერს ჩააბარეს, ყველაფერი რო გააკეთეს, რო ოკუპაცია მომხდარიყო, რო უღალატეს ქვეყანას, ამისთვის არიან გასამართლებლები და ამისთვის უნდა გასამართლდნენ ისინი. Ორი ქვეყნის ეკლესიებს შორის თანამშრომლობის მნიშვნელობაზე საუბრობს მოსკოვიდან დაბრუნებული მეუფე ნიკოლოზი. მისი თქმით, მოსკოვში კონფერენციაზე იმყოფებოდა, სადაც წმინდანად შესარაც ხპირთა საკითხს განიხილავდნენ. მეუფე ნიკოლოზის განცხადებით, მიმდინარე წლის მაისში კონფერენციაზე ის რუსეთის პატრიარქსაც შეხვდა, რაც შეეხება შეკითხვას მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით. მეუფე ნიკოლოზის თქმით, სააკაშვილი მან რამდენიმე დღის წინ ნახა და აზიარა. მისივე განცხადებით, სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა მნიშვნელოვნად გაუმჯობესებულია. Რუსეთი ოკუპანტი ქვეყანა რო არის, ამას მე რუსეთში ხმამაღლა ვლაპარაკობ ყოველთვის, მაგრამ მიუხედავად ამისა, არსებობს ადამიანური კავშირები, არსებობს საეკლესიო კავშირი, რომლის გაწყვეტა აბსოლუტურად არასწორია. ეხა ვიყავი მისიონერულ კონფერენციაზე, რომელსაც ჰქვია ქართული სექცია და წავიკითხე მოხსენება, სადაც მოვყევი იმ კონფერენციის შესახებ, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ სექტემბერში ახალქალაქში. 6 ადამიანი, რომელიც არიან კანდიდატები წმინდანად შერაცხვის. აი მათ შესახებ ჰქონდა ჩვენ კონფერენცია ახალქალაქში. და ამ კონფერენციის შესახებ მოვყვები, იმიტომ რომ ეს წმინდანად შერაცხვა მაინც საყოველთაო, ესე იგი მართლმადებლური საყოველთაო შეთანხმების საფუძველზე უნდა მოხდეს. როდესაც მე მიხეილ სააკაშვილთან შევდივარ, ძირითადად შევდივარ ხოლმე საიდუმლოების აღსასრულებლად. მადლობა ღმერთს, რომ ახლა ამ წუთას აი ისე აღარ არის, როგორც იყო რამდენიმე თვის წინ, როცა აი თვალდახელშუა და ნებოდა ადამიანები. მეც ლოცულობდი ეთქობა, არ ვიცი, ამანაც იმოქმედა, ესე იგი ამ საიდუმლოების უნაწილებას იმედი მაქვს, რა თქმა უნდა, და მე ხა უკეთესად არის. სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ 2023 წლის პრივატიზაციის გეგმა 100.2% შეასრულა, შედეგად 2023 წელს პრივატიზებიდან სახელმწიფო ბიუჯეტმა 279 მილიონ ლარზე მეტი შემოსავალი მიიღო. Холд მეოთხე კვარტალში ბიუჯეტში გადარიცხული თანხის მოცულობამ 98.295.943 ლარი შეადგინა. სააგენტომ დაახლოებით 3000 აუქციონი ჩაატარა, ხოლო პრივატიზებული სახელმწიფო აქტივებიდან მოსალოდნელი ინვესტიციის ჯამური ოდენობა 100 მილიონი ლარია.
საქართველოს მთავრობის სწორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგად სახელმწიფო ბიუჯეტში მობილიზებული იქნა 279 მილიონზე მეტი ლარი. 2023 წლის საპრივატიზაციო გეგმა შესრულდა გადამეტებით 100.2%-ით. ქონების ეროვნულმა სააგენტომ წლის განმავლობაში ბევრი იმუშავა, 3000-ზე მეტი აუქციონი იქნა გამოცხადებული. ეს ნიშნავს იმას, რომ ბიზნესი დაინტერესებულია, უამრავი სახელმწიფო ქონება ჩაეშვა, ასე ვთქვათ, ეკონომიკურ ბრუნვაში. სააგენტოს მიერ მოხერხდა 280 მილიონამდე ლარის მობილიზება, საიდანაც 200 მილიონი გადაირიცხა ცენტრალურ ბიუჯეტში. 2024 წელს სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტო დამატებით შეთავაზებას გაუკეთებს კერძო სექტორს, სადაც ყველა დაინტერესებულ პირს გამარტივებული წესით ელექტრონულ აუქციონზე შეეძლება მონაწილეობის მიღება. თეა წულუკიანმა აბაშაში კონსტანტინე გამსახურდია სახლმუზეუმის შენობა ნაგებობები დაათვალიერა. მინისტრმა დაათვალიერა ფონდ ქართუს დაფინანსებით სახლმუზეუმის უკვე აღდგენილი შენობები და წერლის შვილიშვილთან ერთად განიხილა სამომავლო გეგმები. სახლმუზეუმის ტერიტორიაზე, რომელიც აბაშის მუნიციპალიტეტის მერის მართვაშია, დაგეგმილია საგამოფენო და საგანმანათლებლო სივრცეების მოწყობა. ამავე ტერიტორიაზე იგეგმება კონსტანტინე გამსახურდიას მუზეუმის კულტურის ცენტრის აშენება. Მოინახულეთ დიდი კონსტანტინე გამსახურდიას მშობლების სახლი, რომელიც აღადგინა ქართულ ფონდმა თავისი ავთენტური ერსახით, როგორც ეს სახლი უნდა ყოფილიყო თავის დროზე გადმოცემებისა და დოკუმენტური მასალის მიხედვით, და ვისაუბრეთ იმასთან დაკავშირებითაც, თუ როგორ უნდა განვითარდეს აქაურობა, როგორ უნდა შეივსოს ეს სახლი შინაარსით და როგორ უნდა გაგრძელდეს ტერიტორიის განაშენიანება. მინდა მოგახსენოთ, რომ დღევანდელი ვიზიტი კულტურის მინისტრისა ძალიან მნიშვნელოვანია. მე მინდა მადლობა გადაუხადო ქართულ ფონდს, რომელმაც აი ეს თქვათ, ეს მდგომარეობა ახლა რომ არის, აქამდე მოიყვანა. აქ უნდა მივიღოთ ჩვენ სრულფასოვანი კულტურული ცენტრი თავისი ეთნოგრაფიული ნაწილით. და ისევ საქართველო თბილისში ჭავჭავაძის გამზირის 75-ში განახლებული სკვერი გაიხსნა. მერის ცნობით სამუშაობის შედეგად 3400 კვადრატულ მეტრ ტერიტორიაზე გაკეთდა ბავშვთა გასართობი მოედანი, კომბინირებული სტადიონი, ფიტნეს ზონა, ძაღლების გასასეირნებელი და გასარდობი შემოღობილი სივრცე, ასევე დამონტაჟდა ველოპარკინგი. ჩვენი მთავარი პრიორიტეტი არის, რომ სადაც გვაქვს შესაძლებლობა სარეკრეაციო სივრცეების განვითარების, ყველგან, ყველა ეზოში, ყველა უბანში ასეთი პროექტები განვახორციელოთ. მოეწყო სარწყავი სისტემები, განათების ქსელი, საფეხმავლო ბილიკი, სპორტული სივრცეები, საბავშვო სივრცეები და მოხარულები ვართ, რომ კიდევ ერთი ძალიან მაგარი სივრცე შეემატა ჩვენს ქალაქს და ჩვენს რაიონს ამ სკვერის სახით. კარგია, როგორც ბავშვებისთვის, ესევე პენსიონერებისთვის, რომლებიც საღამოს გაისეირნებენ. აი ხანია ასეთი ლამაზი სკვერი ჩვენ 20-30 წელია არ გვქონია. დედაქალაქში სახელმწიფო ღონისძიებები გრძელდება. მსმენელის განწყობაზე ორბელიანის მოედანზე დღესაღამოს გაგაფრანი და ჯგუფი რეგიონი იზრუნებენ. გუშინ მელომანებმა თამადას მოუსმინეს. პარალელურად ყოველდღე 12 საათიდან ღამის 10 საათამდე სახელმწიფო სოფლის ტერიტორიაზე სხვადასხვა გასართობი ღონისძიება ტარდება. როგორც ყოველ წელს აქ ვდგავართ და ძალიან მიხარია ხოლმე ბავშვებთან შეხვედრა იმ ხალხთან, რომელსაც შესაძლებლობა და ასაკი არ უწყობს ხელს, რომ ჩემ კონცერტებზე ფული გადაიხადონ და მოვიდნენ აქ, მოდიან და ძალიან გვიხარია ყველას ერთად ხოფნა. ყველა აქტივობა, ყველა ლოკაცია განკუთვნილია იმისათვის, რომ ყველა ასაკის ადამიანი, რომელიც აქ მოვა, იყოს ბედნიერი და მიიღოს სიამოვნება. ყოველ დღე ვარ ორბელიანზე, იმიტომ რომ ძალიან მომწონს კონცერტები, გარე განათებები და ძალიან კარგი აურა, ასე ვთქვა, და ძალიან მომწონს. ჩემმა სახელმწიფო განწყობამ გადააჭარბა იმედებს. არ მეგონა ორბელიანზე ესეთი ბევრი კონცერტი თუ იქნებოდა. ნაჯუჩხეს მომეწონა რა და განათებებიც. მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით სახელმწიფო ღონისძიება დღეს ჩხოროწყუში გაიმართება. ქალაქის ცენტრალურ ნაწილში აღმაშენებლის ქუჩაზე ეწყობა საშობაო ბაზრობა, საბავშვო მეწარმეების და კვების სივრცეები.
მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზები დღეს დაგეგმილი არაჩვეულებრივი საღამო. ღონისძიება დაიწყება 2 საათიდან, სადაც არის საშობაო ბაზრობა და რა თქმა უნდა გალა კონცერტი საღამოს. ვეპატიჟებით ყველა ჩხოროწყველს, ჩხოროწყველებს სტუმრებს. გვექნება ძალიან ბევრი გასართობი აქტივობები, ასევე თოვლის ბაბუ მოვა ბავშვებს საჩუქრებს დაურიგებს. საღამოს კი გალა კონცერტით დასრულდება და გრანდიოზული ფეიერვერკით. ყველას გელოდებით უკლებლივ. ქრონიკა 11-ზე დასრულებულია, ეთერში დაბრუნდებით ზუსტად 13 საათზე. დროთ.